გამარჯობა, თქვენ ყურებთ Microsoft Excel 2016-ის ვიდეო გაკვეთილებს. თემაში, რომელსაც ახლა მოისმენთ, ეხება როგორ დავმალოთ ან გამოვაჩინოთ სვეტები ან სტრიქონები. პირველ რიგში დავმალოთ სვეტები, მოვნიშნოთ მაგალითად D სვეტი, მარჯვენა ღილა კი და მივცეთ ბრძანება Hide. როგორც ხედავთ, ეს სვეტი დაიმალა და C და E სვეტებს შორის გამოჩნდა განსხვავებული გამყოფის ხაზი. თუ მასზე ხელს დავადგებით და გამოვწევთ, ეს დამალული სვეტი გამოჩნდება. თუ მოვნიშნავთ რამოდენიმე სვეტს დავაწყობთ ბრძანებას hide, ვნახავთ, რომ ყველა მათგანი დაიმალა. და ასევე სათითაოდ მათი გამოჩენა არ გჭირდება, შეგვიძლია ერთდროულად მოვკიდოთ ხელი და გამოვწიოთ. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ დამალულია და ხელის მოკიდების შემთხვევაში მხოლოდ ერთი ცალი გამოვიდა და ასე სათითაოდ რომ არ გამოიყვანოთ, მონიშნეთ და მიეცით მარჯვენა ღილა კი ან hide და ყველა ერთდროულად გამოჩნდება. ასევე გეტყვით, რომ თუ მონიშნავთ სრულად ყველა სვეტს და დააწყობთ hide, ყველა სვეტი დაიმალება, მათ გამოსაჩენად კი ნიშნავს, რომ უნდა დადგეთ და დამოწიოთ და ყველა მათგანი გამოიწევა. ასევე გეტყვით, რომ იგივე მოქმედებები შეგიძლიათ გააკეთოთ მაგალითად სტრიქონებზე, მონიშნოთ, მისცეთ ბრძანება ან hide დამალოთ ან მონიშნოთ და მისცეთ ბრძანება ან hide. ეს ამ შემთხვევაში ხედავთ, რომ მარტივად დაიმალება და მერე გამოჩნდება ის უჯრები, ის სტრიქონები, რომლებიც ჩვენ მონიშნული გვქონდა. მადლობა ყურადღებისათვის.